გამარჯობა საქართველო მაიამიდან. ჩვენ ვამზადებთ ლუქსიუმს გლობალური ბაზრისთვის და გთავაზობთ თქვენც, რომ შემოგვიერთდეთ ამ ყველაფერში და მიიღოთ ისტორიული მონაწილეობა და ერთ-ერთი თქვენთაგანი გახდება მთავარი გამარჯვებული, რომელსაც ჩვენ გადავცემთ 70 ლუქსიუმს. მოკლედ, თქვენი დახმარება გვჭირდება დაგენერირება იდეების კომენტარებში. გაითვალისწინეთ, რომ თითო ადამიანს მიეცემა მხოლოდ სამი იდეის წარმოდგენის საშუალება, ანუ კომენტარებში შეგიძლიათ მაქსიმუმ სამი იდეა წარმოადგინოთ, ამიტომ კარგად დაფიქრდით სანამ დაწერთ. დავალება ძალიან მარტივი არის. როგორც ბიტკოინს მოუფიქრეს სახელწოდება, ანუ რა არის ბიტკოინი, ამაზე პასუხი გასცეს digital gold-ის სახელით, ანუ ციფრული ოქრო დაარქვეს. ლუქსიუმსაც უნდა მოუფიქროთ შესაბამისი სახელი, რომელსაც მარტივად ყველა გაიგებს. ანუ რა არის ლუქსიუმი, უნდა იყოს ორ ან მაქსიმუმ სამ სიტყვაში გამოხატული. რომელსაც ექნება ყველაზე მაგარი იდეა, ის გაიმარჯვებს. ასევე პირველი სამი ადგილი იქნება დაჯილდოებული. როგორც გითხარით, პირველ ადგილზე გასული მიიღებს 70 ლუქსიუმს და შეგახსენებთ, რომ ერთი ლუქსიუმი უკვე 31 ლარი ღირს. მეორე ადგილოსანი მიიღებს 50 ლუქსიუმს და მესამე ადგილოსანი მიიღებს 30 ლუქსიუმს. გამარჯვებულები გამოცხადდებიან 28 დეკემბერს. ასე რომ იაქტიურეთ და დაეხმარეთ ლუქსიუმს, რომ იყოს გლობალურ არენაზე ყველაზე მაგარი მესიჯით, ყველაზე მაგარი მოკლე ახსნით, რომელიც შეიძლება ერთ-ერთი თქვენთაგანის იდეა იყოს. გისურვებთ წარმატებებს.